ქვემოჩამოთვლილ რომ ელ ადგილას არ არის ვალდებული მძღოლი მანევრის დაწყებამდე ჩართოს შესაბამისი მიმართულების მოხვევის შუქ მაჩვენებელი. მოხვევის მაჩვენებლის ჩართვა არ აქვს მნიშვნელობა როგორ გზაზე მოძრაობ საცხოვრებელი ზონაა ეს თუ გზის მიმდებარე ტერიტორია თუ ეზოს ტერიტორია ვალდებული ვართ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მანევრირებისას ჩართოთ მოხვევის შუქ მაჩვენებელი. პასუხი მეოთხე ვალდებულია ამ ბილეთში ჩამოთვლილ ნებისმიერ ადგილას.